Meori nahivarshi arheologebma daadastores rom adgils kide upro didi kulturuli ghirebuleba aks. Teritoriaze svadasva epokis sakulto nagebobebis nashtebi ipoves. Udzuelesi savaraudod tsinari antikuria. Amis shemdeg male daitsqo tatsris aghdgena. Vakhtang Tsintsadzis mier restaurirebuli Bagrati i UNESCO-mats moitsona. 1994 cels soplio kulturuli memkvidreobis tsegli gakhda. Helim soplio aghtatsebuli kreba sakartvelosvis ar gulguidi. Rasaotsari didi gumbatia tas. 2009 წელს საქართველოს მთავრობამ კვლავ დაიწყო ძეგლის რესტავრაცია. გუმბათი დაადგა, გაამაგრა, მიაშენა აბსოლუტურად ახალი თანამედროვე კონსტრუქციაც, ლიფტის უჯრედი, თან უფუნქციოდ. ძველი იატაკი მხოლოდ ასე ფრაგმენტულად შემოინახა. ზედა სართულებზე ლამინატი დააგო, 13 მილიონამდე ლარი დახარჯა. Საბოლოოდ რესტავრაცია იმგვარად განხორციელდა, რომ იუნესკომ თქვა, ტაძარმა ავთენტიკურობა დაკარგაო და მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხიდან ამოიღო. Მთელი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების საქმიანობის პირდაპირი შედეგია ის, რომ იუნესკოს სიიდან ჩვენ ბაგრატი დავკარგეთ. ბაგრატის ტაძარი დღეს მხოლოდ ეროვნული კულტურის ძეგლია. 9 წელი გავიდა და აქ კვლავ პრობლემებია. Წვიმისა და ძლიერი ქარის დროს ტაძარში რამდენიმე წერტილიდან წყალი ჟონავს. სახურავიდან საღებავი ირეცხება და გარე ფასადი ალაგ-ალაგ გამწვანდა. Თუ იქ რაღაცა ირეცხება, არსებობს ჟოლობები, არსებობს გადაყვანის ტექნიკა, ის უნდა გააკეთო. ნიკო ვაჩეიშვილი ხელმძღვანელობდა სარესტავრაციო პერიოდში ძეგლთა დაცვის აგენტოს. მიიჩნევს, რომ ტაძრის დღევანდელი პრობლემები მის შემდგომ პერიოდში არასათანადო მოვლის შედეგია. 2012-ში ეს დასრულდა და იყო აუცილებელი რაღაცების ბოლომდე მიყვანა. Თუ ეს ბოლომდე მიყვანა არ მოხდა, იქ შეიძლება ასეთი პრობლემები წარმოიშვას. ნებისმიერ ახალმშენებლობას ეს ახასიათებს. Იმის მაგივრად ამდენ წლის მანძილზე სამი ხელოსანი ავიდეს და ბოლომდე რაღაცა მიიყვანოს, პატარ-პატარა პრობლემები, ის არის გადიდებული და ფაქტიურად მევიტყოდი დიდი წილად თითიდან გამოწოვილი. Როგორც აღმოჩნდა, საქმე ასე მარტივად არ არის. Კულტურის სამინისტროს დაკვეთით საპროექტო კომპანიამ სენსონი ტაძრის კვლევა დაასრულა სულ ახლახანს. Თარო აქვს გუმბათის ყელს და იმ თაროს დახრა აქვს შეგნით. წყალი რაც ჩამოდის შედის ქვებშორის ნაკერებში. Ეს არის პირველი წყლის ჩასვლის მიზეზი. ზიანი ამინჩი წყალი დგას იქ. Ამ როგორ წესი გუმბათის ყელის ლუზზე წყალი არ უნდა დადგეს, წყალი უნდა გადავიდეს, მაგრამ წყალი რომს გადადის ვინაიდან მას კარნიზი არ აქვს, ეს წყალი მიყვება ამ კედელს. Და კედელზე როგორც არ უნდა მივამაგროთ თუნუქი, წყალი ყოველთვის მათ შორის ჩავა. Იმედის კვირამ კვლევითი დოკუმენტი ექსკლუზიურად მოიპოვა და ვითარებას კიდევ უფრო დაწვრილებით ვეცნობით. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ მიზეზი ბოლო სარეკონსტრუქციო სამუშაოების ხარისხი და დაჩქარებული ტემპებია. რიგი საკითხები პროექტის მიხედვითაც არ შესრულებულა. Გამოვლინდა მეხამრიდების არასწორი მონტაჟის მეთოდოლოგია და სარკმელის მინის დამჭერების დეფორმაციები. ტაძარზე სპილენძის საფარი არასაკმარისადაა გადმოშვერილი, რის გამოც ზედაპირი სველდება ინტენსიურად. სახურავის ქიმიურად დამუშავებულ სპილენძს ნალექი რეცხავს და მწვანე ლაქებს უჩენს კედლებსა და ცოკოლის ქვებს. ქიმიური კვლევით დასტურდება, რომ სპილენძის მარკა არ შეესაბამება გარე გამოყენების სტანდარტს. გამომარილებაა დაწყებული საკურთხევლის აფსიდში, ჩრდილოეთ და სამხრეთ კლავებში და სხვა ადგილებშიც. ტაძარის ადრეული შრეების ფენები გაცილებით მეტი აღმოჩნდა ამ ჰიდროლოგიური ზემოქმედების მიმართ. მაშინ როცა ახალი ქვა გამოშრა, გამოიფიტა და დაიწყო დაშლა, ჩამოფშნა. ეს შეიძლება აიხსნას ქვის მასალის დაბალი ხარისხით. ტაძრის განათებისთვის გაკეთებული გაყვანილობაც დამატებით საშუალებად გვევლინება ნალექების დასაგროვებლად. დაზიანებული მეხამრიდი მოწყობილობა საშიშროებას უქმნის ადამიანის სიცოცხლეს. ექსპერტებმა შესასრულებელი სამუშაოების რეკომენდაციები შეიმუშავეს, ნაწილს გაგაცნობთ. გადახურვა შეიცვალოს კრამიტით ან უკეთესი ხარისხის სპილენძით. შეიცვალოს გუმბათის ყელის და ფასადების სარკმელები. ტაძრის ფასადზე და ინტერიერში აღდგეს ქვის წყობა. შეივსოს გამოტოვებული სივრცეები, ტაძრის ნაწილების გადაბმის ადგილები. საჭიროა მოწესრიგდეს სადრენაჟე სისტემა. ტაძრის განათებისთვის გაყვანილობა ისე გადაეწყოს, რომ ხელს არ უშლიდეს ნალექის გადინებას. შეღებილი ფასადი გაიწმინდოს. აი ამას უნდა ძალიან დიდი მუშაობა. Дарьел Кипароидзе კულტურის სამინისტროს ექსპერტია.
ტაძრის მთავარი არქიტექტორის კრემელაშვილის მიწვევით სარესტავრაციო პერიოდში ის 10 წლის წინაც იყო ჩართული. ადასტურებს, რომ ძეგლზე მუშაობა მაშინ დაჩქარებულად მიმდინარეობდა. Politica e cu ძალიან დიდი დოზი ჩართული სამწუხაროდ. Ასე გამოიხატება. Აი, მე მახსოვს, დაიბარებდა ეს ადეიშვილი, აი ამ დროში ეს თუ არ გაკეთდა და რაღაცა ესეთი დეკრეტი ჯაკიან პირდაპირი მითითებებით და არ უნდა ის ფაქტია, ფაქტია რომ საარჩევნოდ უნდა გახსნილიყო ის, აუცილებლად 2012-ში არჩევნებამდე უნდა გახსნილიყო რომ ელექტორატი შემოეკრიბა და აი რა თქმა უნდა ხარისხის ხარჯზე მოხდა, რა თქმა უნდა. Სიჩქარის გამო მაშინდელი მილიონობით ლარის დანახარჯი კიდევ რაფინანსურ ტვირთს მოითხოვს, ჯერ რთული სათქმელია. ხარჯთა ხრიცხვამდე საპროექტო სამუშაოებია. Წყლის ჩასვლის პრობლემა, როგორც ჩანს, მოგვარებადია, მაგრამ ტაძარმა რომ მსოფლიო მასშტაბის ღირებულება დაკარგა, პასუხისმგებელ პირს ვეკითხვით, რას ფიქრობს ამაზე წლების შემდეგ. ბაგრატმა დაკარგა იმიტომ, იუნესკოს სიაში ყოფნის უფლება, რომ ის თავის დროზე იყო საჩქარო ჩესატანი და არავინ არ იზრუნა იმისათვის, რომ ნომინაცია ყოფილა ადეკვატური, ყოფილიყო ადეკვატური. ის არის გასაკეთებელი თავიდან, ის არის ყველა საექსპერტო მონაცემი ძალიან მაღალი ხარისხის რესტავრაცია, იქ რო იუნესკოს ბიუროკრატიულ კალენდარს რაღაც არ დაემთხვა, ეს არის საერთოდ მეორე ხარისხოვანი პრობლემა, სახელმწიფომ უნდა გააკეთოს რენომინაცია, კარგი დოკუმენტაცია მოამზადოს, იმიტომ რომ ყველა საფუძველი იუნესკოდან არის, რომ ბაგრატმა უკვე სხვა ნომინაციით დაიბრუნოს თავისი სტატუსი. ამგვარი ტიპის განცხადების გაკეთება შეუძლია ძალიან ბილად რომ თქვა ფარისეველ ადამიანს, რომელიც ცდილობს თავიდან აირიდოს ის პასუხისმგებლობა, რომელიც არის ძალიან აშკარა. კულტურის მინისტრი აცხადებს, რომ ბაგრატის ტაძარს დღეს არანაირი რესურსი არ აქვს იუნესკოსთვის საინტერესო იყოს და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მაშინდელი ხელმძღვანელი მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის რიტორიკას ახმოვანებს. Მე როდესაც გახდით იუსტიციის მინისტრი, მქონდა შესაძლებლობა, რომ წინა ხელისუფლების მიერ სტრასბურგში რუსეთის წინააღმდეგ ძალიან ცუდად წარმოებული დავა ამ ხელისუფლებასთან ერთად გამოგვესწორებინა და მოგვეგო რუსეთისთვის დავა. ასევე, როდესაც ჰააგაში ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ წააგო რუსეთთან დავა, მაშინ გამოდიოდა ნაციონალური მოძრაობა და ამბობდა, რომ კი ბატონო, ჩვენ რუსეთთან ჰააგაში არაკომპეტენტურობით დავა წავაგეთ, მაგრამ ცუდი ეს კი არ არის, ცუდი ის არის, რომ თქვენ უნდა გამოასწოროთ ჩვენ მიერ დაშავებული საქმე და რატომ არასწორებთ. ახლა უკვე ბაგრატის ჯერიც დამდგარა და ამბობენ, ჩვენ გავაფუჭეთ ბაგრატი, ამოვაღებინეთ ის ჩვენი ცუდი მოქმედებებით იუნესკოს სიიდან და ეს არა უშავს. უშავს ის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არ ცდილობს ჩვენი ცუდი საქმიანობის შედეგების გამოსწორებას. ეს, რა თქმა უნდა, არის სინდისთან მწყრალი განცხადებები. ასევე შევახსენებ ყველას, რომ არა ქართული ოცნების ხელისუფლება გელათიც ვერ დაბრუნდებოდა კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში იუნესკოში. შემდეგ წელს ბაგრატის ტაძარი 1020 წელს ხდება. იმედია, ამ დროისთვის მაინც აღმოიფხვრება საფრთხე და ტაძარი ამ სახით მაინც ერთხანს სტაბილურად იქნება.